კლავჭის ცადამ ძლეოსნობაში შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებმა დღეს საკუთარი ძალები მოსინჯეს. ამჯერად ქუთაისელი მოხალისეები სპორტულ შეჯიბრებებში ფოთელებს დაუპირისპირდნენ. მონაწილეებს სამახსოვრო საჩუქრები გადაეცათ ღონისძიება ადგილობრივი თვითმართველობის სპორტის სამსახურისა და ინვალიდთა ფედერაცია აღორძინება 2002-ის ინიციატივით მოეწყო. 2002 წლიდან ტრადიციულად იმართება ამ დღესთან დაკავშირებით სპორტული ღონისძიება და დღესაც ტრადიციას ავღალატობთ. ყავს მოწვეული სტუმრები ჩვენ დაძმობილებული ქალაქიდან ფოთიდან 10 შეზღუდულ შესასრულ ვართ 30 ადამიანი და გამართება შეჯიბრება და გამარჯვებულები თბილისში წავლენ თებერვლის თვეში. საერთაშორისო დატვირთვა დღევანდელ დღეს გმასპინძლობს ქუთაისი წარმომადგენლები ვართ ფოთიდან და ამაღლებული განწყობით მოვდივართ იმედი გვაქვს გამარჯვების და წარმატების შემდგომში.